საინტერესო თუმცა დაგვიანებული ასე აფასებს სოსო გალუმაშვილი ნინო ბურჯანაძის ინიციატივას. PR ტექნოლოგთა ნაწილი ამბობს, რომ პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის იდეა უპერსპექტივოა, რადგან სახელმწიფო კვლევის ჩატარებას ვერ აკრძალავს. Ძალიან საინტერესო ინიციატივაა, თუმცა დაგვიანებული. დაგვიანებული იქიდან გამომდინარე, რომ დღეს აი ამ ეტაპიდან შეუძლებელია უცებ შეიქმნას საბჭო, მერე ამ საბჭომ განახორციელოს კვლევები და შემდეგ შედეგები არჩევნებამდე დაიდოს. ფაქტობრივად ეს ფალსიფიკაციისკენ მიმავალი გზაა, იმიტომ რომ ვერ მოასწრებს ვერანაირი ორგანიზაცია ახლა ჯერ ჩამოყალიბებას ახლიდან, მერე კვლევის ჩატარება და მერე შედეგების გაცნობას. მე არ მგონია, რომ ეს მაინც საინტერესო იდეა იყოს განხილვისათვის მათ შორის სპეციალისტების დონეზე, მიუხედავად იმისა, რომელი ჩამტარებელი ორგანიზაცია რას ანდაობით სარგებლობს საქართველოში. მათ შორის NDI, რომლის შესახებაც ბევრი შეკითხვა არსებობს საზოგადოებაში, მათ შორის სპეციალისტებში, მათ შორის მათი პროგნოზებში, თუმცა მიუხედავად ამისა, ჩატარებას, კვლევის ჩატარებას ვერ ასე ვთქვათ, დაუშლის სახელმწიფო. ერთადერთი ბერკეტი შეიძლება იყოს ვთქვათ შედეგების გახმაურებისათვის რაღაცა ლიმიტების დაწესება და არა თავად ჩატარების უფლების წართმევა.